ყველაზე მაღალი კვებითი ღირებულება წიწიბურას აქვს. ამ საკითხზე მეცნიერებმა კვლევა ჩაატარეს. სპეციალისტების განმარტებით წიწიბურა მნიშვნელოვნად ზრდის ადამიანის ორგანიზმში სირტუინების დონეს და ასევე აქვს მთელი რიგი დადებითი ეფექტები. კვლევის შედეგები ჟურნალ Science-ში გამოქვეყნდა. სპეციალისტების განმარტებით სირტუინები ცილების ოჯახს განეკუთვნება, რომლებიც ცხიმოვანი უჯრედების წარმოქმნასა და გლუკოზის მეტაბოლიზმში მონაწილეობს. ასევე ჩართულია მრავალ უჯრედშიდა პროცესში, მათ შორის დაბერების მექანიზმების რეგულირებაში. სწორედ აღნიშნული ცილების მაღალი დონე დაბერების პროცესებს ანელებს და ზრდის ორგანიზმის სტრესის მიმართ მედეგობას. როგორც მეცნიერებმა განმარტეს, წიწიბურა მდიდარია მცენარეული ცილებითა და ამინომჟავებით, რომელსაც ორგანიზმი საკუთარი ცილების საწარმოებლად იყენებს. ის მდიდარია ადვილად ასათვისებელი მცენარეული ცილით, სახამებლით, ბ ჯგუფის ვიტამინებით, კალიუმით, ფოსფორით და მაგნიუმით. მასში უხვადაა არგინინი და ლიზინი. სპეციალისტების მოსაზრებით ასევე მისი მიღება სასარგებლოა გულისა და ღვიძლ.